მოგესალმებით. თქვენ უყურებთ დღის მთავარ საინფორმაციო გამოშვებას. სტუდიაში თქვენთვის გიორგი დოლიძე იმუშავებს. Რას ფიქრობენ ოზურგეთელები 1 ოქტომბრის შემდეგ არსებულ ცვლილებებზე და რა პრობლემები აწუხებთ რიგით მოქალაქეებს დღეს ყველაზე მეტად? ამის შესახებ სიუჟეტი. 1 ოქტომბრის შემდეგ ქვეყანაში ცვლილებების ციკლი არ სრულდება. Იცვლება სისტემები, თანამდებობის პირები და კანონმდებლობაც კი. Თუმცა რიგითი ადამიანების პრობლემები ისევ პრობლემებად რჩება. Ოზურგეთელებს მცირე სასიკეთო ძვრებიც არეპარებათ და ამასაც მადლიერად აღნიშნავენ, თუმცა იმ ტკივნეულ საკითხებზე საუბარს, რომელთა ირგვლივაც არაფერი იცვლება, აუცილებლად თვლიან. ყველაფერი გამოსასწორებელია და საიდანაც დაიწყედა, თუ პირამიდს გააკეთებს ჩვენ და სასიკეთო და ბავშვებისთვის და მამალისთვის ყველაფერი გამიიქნება. ყოველ შემთხვევაში არაფრის იმედი არ აქვს. ჩვენ ფიქრობთ, ეს ახალია სირატრის მოუგვარებლობა ამდა გასულ საერთოდ რიცხვზე ყველაფერი ციცხდება, ყველაფერი ციცხდება, რომელიც შეიძლება მოყვარდეს და გაცხრილი ამაზონის არაფერი. ეს არის საშინელი. ხალი არის ბიზნესში. არ არის? ნაცემარზე წყალსა რა ჩვენებენ, არ უშობენ, იმიტომ რომ იყურება. მერე რო ჩაასხა ფურჭელში, ძირზე დახედავ და დალექილია. წყალი გვინდა სურთა, წყალს მიაქვს ოზურგეთში ყიდან. წყალი არ გვაქვს ნორმალური, არ გვინდა. დაასახლეს სახლებს ეს ისე. აღორძინდეს ეს დაგლახებული ჩაიები როა. ერთი ორი გაბინი და კაცი, იყიდის რაღაცა, ვერ უყიდულოს, დაჭიროება საყველა. ჩვენი პრობლემა ის. იგი ივანი ფიზიკებიები იყო ძალიან ბევრი. მე იმ მყარი დოუკავე, ბევრად უკავე მყარი, მაგრამ ჯე დახმარება არაფერი საჭირო. ატა მოგვეხმარო და აგებია. მომეტი შემოსავალი ხავს. გამრავლება. ანუ უმუშევრობა არის პრობლემა. გასულ. უმუშევრობა ყველაზე დიდი. ახალი ამბების მოყვარულთათვის ქვეყანაში არსებული დღევანდელი მდგომარეობა მოწყენის საშუალებას ნამდვილად არ იძლევა. სიახლეების რიგი არ წყდება, მაგრამ კარგი იქნება ეს სიახლეები მოსახლეობის საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას უკავშირდებოდეს. საქართველოს პარლამენტის შენობასთან გენდერული თანასწორობის ქსელმა და ჟურნალისტთა ქსელმა აქცია სახელწოდებით „აირჩიე დემოკრატია“ გამართა. ღონისძიების მიზანი მოსახლეობის, პარლამენტისა და მთავრობის წევრების გენდერული თანასწორობის კვოტირებისა და ქალთა პოლიტიკურად გაძლიერების მექანიზმებზე ინფორმირება გახლდათ. აქციას საქართველოს ყველა რეგიონიდან ჟურნალისტები, სტუდენტები, არასამთავრობო ორგანიზაციები, გამგეობისა და საკრებულოს წარმომადგენლები შეუერთდნენ. ღონისძიების ფარგლებში თეატრალიზირებული წარმოდგენა „აირჩიე დემოკრატია“ დაიდგა, რომელშიც მონაწილეობა 75-მა მამაკაცმა და 75-მა ქალბატონმა მიიღო, რაც სიმბოლურად პარლამენტში დეპუტატთა რაოდენობას უკავშირდება. აქციაზე სიტყვით გამომსვლელებმა განსაკუთრებული აქცენტი საქართველოს პარლამენტში შეტანილ საკანონმდებლო ინიციატივაზე გააკეთეს, რომელიც გენდერული თანასწორობისა და ქალთა პოლიტიკაში ჩართულობის ხელშეწყობას უკავშირდება. აღნიშნული ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოში 5 წლის წინ შევიდა და თან ერთოდა 32400 მოქალაქის ნოტარიულად დამოწმებული ხელწერა. 5 წლის წინ ქართულმა ხალხმა გამოხატანება და შეაგროვა 32400 ხელმოწერა, რითაც თქვა, რომ ქვეყანაში გვინდა იყოს მიღწეული გენდერული თანასწორობა. დღეს ჩვენ ვაპროტესტებთ იმას, რომ მივმართავთ პარლამენტს, რომ მიიღოს ქართველი ხალხის ნება ის რაც გამოხატული იყო და მხარი დაუჭიროს გენდერული თანასწორობის მიღწევას ქვეყანაში. ანუ აირჩიოს ის დემოკრატიული ღირებულებები და ფასეულობები, რომელიც ასე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის განვითარებისთვის. მე მიხარია, რომ ამ ქსელს წარმოადგენს საქართველოს თითქმის ყველა რეგიონის ჟურნალისტი, თბილისელები, რეგიონი ქუთაისი, ძალიან ბევრი ადამიანი. ჩვენ მქონდა რამდენიმე შეხვედრა და ეხლა კვირდება ქალბატონი მანანა და ზოგადად გენდერული თანასწორობის ქსელი, რომელსაც ძალიან ესეთი შროსმოვალი დიდი გეგმები აქვს 2014-ის არჩევნებისათვის. ჩვენ მოვახდენთ ქსელის საშუალებით ადვოკატირებას, სწორედ იმ პროცესებისათვის, რომ მეტი ქალი მოხდეს, უბრალოდ მეტი განსხვავებული სქესის ადამიანი მოხდეს პარლამენტში. მოგესალმებით, ჩვენ გახლავართ სამცხე-ჯავახეთის რეგიონიდან. აქ ჩამოვედით, რათა მხარი დაუჭიროთ დემოკრატიას, გენდერულ თანასწორობას. თუ კი დემოკრატია ხალხის მართლობას ნიშნავს, რატომ არ უნდა ვიყოთ ჩვენ ნებისმიერი არჩევნების დროს თანამონაწილენი, ყველაფრის გამკეთებლები? მით უმეტეს ვიცით, რომ ქალები პროცენტულად მეტი ვართ, ამიტომ ჩვენ თანა
გახმოვართ და მომხრევართ მივიღოთ როგორც ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში მონაწილეობა, ასევე საპარლამენტო და მამაკაცებთან ერთად მივიღოთ თანამონაწილეობა ნებისმიერი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღებაში. ვეთანხმები ამ აქციის ორგანიზატორებს, რომ ჩატარდა ნამდვილად აქცია გენდერული თანასწორობა. რა თქმა უნდა, ეს საქართველოში მისაღებია, რომ ქართა და მამაკაცთა რიცხვი პარლამენტში იყოს ერთნაირი. მოსაწონი იყო ასევე დღეს მოწყობილი პერფორმანსი, რაც ქუთაის პარლამენტის წინ მოხდა და მისაღებია ზოგადად გენდერული თანასწორობა. ღონისძიების ბოლოს მონაწილეებმა სპეციალურ სტენდზე სიმბოლური ხელწერები გააკეთეს. ღონისძიება გენდერული თანასწორობის ქსელის ორგანიზებით საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის IFS-ისა და ამერიკის შეერთებული შტატების განვითარების სააგენტოს USAID-ის მხარდაჭერით გაიმართა. გლოვის დღესთან დაკავშირებით ავღანეთში დაღუპული ქართველი ჯარისკაცების პატივსაცემად შინაგან საქმეთა სამინისტროს ყველა შენობაზე დროშები დაეშვა. მორწმუნეთა საზოგადოება პრემიერ-მინისტრს 17 მაისის აქციასთან დაკავშირებით დაუყოვნებლივ რეაგირებას თხოვს. სრულია საქართველოს ადამიანთა უფლებათა დაცვის ასოციაციის წარმომადგენლები პრემიერ-მინისტრს უმრავლესობის უფლებათა დაცვისა და 17 მაისის აქციასთან დაკავშირებით დაუყოვნებლივი ზომების მიღებას მოუწოდებს. როგორც ასოციაციის წარმომადგენლები განმარტავენ, დაუშვებელია 9 აპრილის მოვლენების ადგილას სექსუალური უმცირესობების აქციის გამართვა. მორწმუნეთა საზოგადოებამ პრემიერ-მინისტრის სახელზე კანცელარიაში წერილი შეიტანა. ჩვენი წერილის მთავარი შინაარსი არის ის, რომ ქვეყანაში, რომელსაც მარტო ერთ დღეს 100,000-ზე მეტი წმინდა მოწამე გაიღო მორალის და ზნეობის და წმენის დასაცავად, დაუშვებელი ამისთანა ქვეყანაში სახელმწიფო პოლიტიკის რანგში იყოს აყვანილი უზნეობის და ამორალურობის ხადაგება. ჩვენ დაუშვებლად მიგვაჩნია ისე წმინდა ადგილას, სადაც 9 აპრილს დაიღვარა ჩვენი დების და ძმების სისხლი, მაინდამაინც იქ მოხდეს იმის საჯარო დემონსტრირება, რომ ვიღაცა ეს უმცირესობა იქნება თუ უმრავლესობა, რა პირად გზნობებს განიცდის ერთმანეთის მიმართ. ჩვენი მთავარი მოთხოვნა წერილობით სამ გვერდზე გაშიფრული, განმარტებული არის სასაფო რეაგირება იმ მოვლენის მისადმი, რომელიც არის ესოდენ აღმასრულებელი. კერძოდ, უდიდეს სოდვას, სოდომბორ სოდვას საქართველოში, თვითშობლის წინსაც ქვეყანაში აქვს ფართო მასშტაბიანი პროპაგანდა და მას მხარდაჭერა აქვს ძალიან მაღალ დონეზე და დაცვა სამთავრობო დონეზე. ეს არ უნდა ხდებოდეს საქართველოს მოსახლეობის უდიდესი უმრავლესობის ნების წინააღმდეგ. რამე თუ უმრავლესობა მაერჩია მთავრობა, ადრე თავიზორზე პრეზიდენტი და ეხლა ხდება ჩვენი უფლებების იგორელება და ჩვენი უფლებების დაცვა ეხლა სანატრელი გვიხდება. მოსწავლე ახალგაზრდობის სახლმა რაიონული პირველობისთვის ინტელექტუალური თამაშის მე-6 კლასელებს შორის ფინალურ შეხვედრას უმასპინძლა. უკვე მე-4 წელია, რაც მოსწავლე ახალგაზრდობის სახლში ინტელექტუალური კლუბი მეტი და ფუნქციონირებს, რომელიც 200-საკობრივ ჯგუფს აერთიანებს. ერთ-ერთი მე-6 კლასელთა კლუბი გონიერი გახლავთ. რაიონულ პირველობაზე, რომელშიც მონაწილეობა ჯამში 30-მდე საჯარო სკოლო მიიღო ფინალურ ეტაპზე ერთმანეთს 6 ნომერ პირველი მეორე სოფელ შემოქმედის წმინდა ნინოს სახელობის წმინდა გაბრიელ ეპისკოპოსის და ბახვის საჯარო სკოლების მოსწავლეები შეხვდნენ. პატარა ინტელექტუალებმა მოსწავლე ახალგაზრდობის მხიარული კონცერტის ფონზე კომპეტენტური ჟურის წინაშე საკუთარი ცოდნა კვლავ წარმოაჩინეს და 15 შეკითხვას უპასუხეს. საბოლოო შედეგებით პირველი ადგილის მფლობელი სოფლის შემოქმედის საჯარო სკოლის მოსწავლე გიგი სიმონიშვილი 64 ქულით გახდა. მეორე ადგილის 63 ქულით წმინდა ნინოს სახელობის სასულიერო სკოლის მოსწავლე მარიამ გიორგაძე სერგო, ხოლო მესამე ადგილს ნომერ 2 საჯარო სკოლის მოსწავლე ლადო ქათამაძე 60 ქულით დასჯერდა. ველიში მინდა მადლობა მოახსენო ამ დირექტორს, რომელიც გონიერი სამწვანელია ამარაჩოლებრივ გადაცემისთვის, რომელიც ჩვენ შედარებით კიდევ თქვა თოთა მოძილ ადამიანებს გაგვიხარეს საცხოვრება და უფრო გაზარდა ჩვენი მიერი ფიქრი. ეს ტურნირი ნამდვილად დაეხმარა ბავშვებს თავისი შესაძლებლობების გამოვლენისთვის. მე გახდი მეორე ადგილის მფლობელი და აქ ფინალში ნამდვილად მომედი, მიმედით რომ გავიმარჯვებდი და შესაბამისად ამასაც მე მგონი მივახცი.
ბავშვები თამაშობენ თითქმის რაიონის ყველა სკოლიდან. წელს დაიწყო ბავშვებმა თამაში 28 ბავშვი იყოს. ყველა თამაშს ეთიშება 3-3 ყველაზე დაბალგულიანი მოსწავლე. დღეს იყო ფინალი. ფინალში მონაწილეობას ღებულობდა 6 საუკეთესო ბავშვი და გამოვლინდა 3 ლიდერი. პირველი, მეორე, მესამე ადგილი, რა თქმა უნდა. Და საკმაოდ ლამაზი თამაში ჩატარდა დამარცხებით და ყველაფერმა მე მგონი კარგად ჩაიარა, ბავშვების კმაყოფილები დარჩნენ და ვფიქრობ, რომ მომავალშიც გავაგრძელებთ. ზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგეობის ხელშეწყობით მონაწილეები ფასიანი საჩუქრებით დაჯილდოვდნენ პირველ, მეორე და მესამე ადგილის მფლობელს. სპეციალური საჩუქარი აფთიაქმა ავერსმაც გადასცა. მოსწავლე ახალგაზრდობის სახლი ინტელექტუალურ თამაშებს მალე კვლავ უმასპინძლებს. სამაუწყებლო კომპანია გურიას პროექტს ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული დღეს ოზურგეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ალეკ ომამეშვილის შვილთან პატარა ლიკასთან ერთად გამოეხმაურა. აქციას ასევე სხვადასხვა სავაჭრო და კომერციული ცენტრები შემოუერთდნენ. საკრებულოს თავმჯდომარე ალეკ ომამეშვილმა სოციალურად დაუცველ ბავშვებს პატარა ლიკას სახელით არაერთი თოჯინა, ავტომობილი და ბურთები მოუტანა. საზოგადოებას კი გამოხმაურებისკენ მოუწოდა. სამოხარული ვარო დღეს შევძელით მედალიკამ ბავშვებისათვის, ისაც აკლიათ საჩუქრები, რომ მონაწილეობა მიგვეღო და ჩვენი წვლილი შეგვეტანა პატარების სიხარულის მინიჭებაში. მადლობას ვუხდი ტელეკომპანიას ესეთი კარგი ინიციატივისათვის და დარწმუნებული ვარ, რომ რაღაც რამდენიმე ბავშვის გახარება მაინც შევძელით ჩვენი მოგზალებული წვლილით და მოუწოდებ ყველას ჩვენს კოლეგებს, მეგობრებს, რომ 1 ივნისამდე ცოტა დრო რჩება და მიიღოს აქტიური მონაწილეობა ამ კამპანიაში. დღესვე აქციას ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარულის სააქციო საზოგადოება იმედი და მისი ხელმძღვანელი ოლეგ გობრონიძე გამოეხმაურნენ. სათამაშოების სექციის თანამშრომლებმა ბავშვებისთვის ბევრი საინტერესო ნივთი გამოგვატანეს. პროექტში ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული აფთიაქი ისიდორე და ტექნიკის მაღაზია ვესტელიჩ ჩაერთვნენ, რომლებმაც თავიანთი წვლილი შეიტანეს ბავშვების გახარებაში. ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული სამაუწყებლო კომპანია გური ეს პროექტია, რომელიც სოციალურად დაუცველი პატარებისთვის სათამაშოების გადაცემას ითვალისწინებს. აქცია 1 ივნისს სრულდება. ეხლა ჩვენს ეთერში ამედის პროგნოზის როა, რომელსაც ნათია მუქერია გაგაცნობთ. ტრადიციულად გერთები ზამთრის ბაღიდან მიესალმები ჩვენს მაყურებელს, გაგასმოთ რეგიონში მოსალოდნელ ხვანჯელ დღეს ამინდის პროგნოზ. ხოლო ზურგეთში სინოპტიკოსები, როგორც უკვე გითხარით, კვირდებიან ნაწილობრივ მზიან ამინდს. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დღეს დაფიქსირდება 29 გრადუსზე, ღამით მოსალოდნელი იქნება 17 იკრონებს. ცვალებადი მიმართულების თბილი ჰაერის მასა ლანჩხუთში დაფიქსირდება, ასევე ნაწილობრივ მზიანი ამინდი დღე-ღამის განმავლობაში. ჰაერის მინიმალური და მაქსიმალური ტემპერატურა აქ იქნება 14-28 გრადუსი იკრონებს. ცვალებადი მიმართულების ქარი და ჩოხატაურში დაფიქსირდება მზიანი დღე. ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა აქ იქნება 30 გრადუსი, მინიმალური კი იქნება 17 იკრონებს. ცვალებადი მიმართულების ქარი. მეტეოროლოგებით გემოშთობებით მალო ყურადღებისთვის და იმედი ახალ ნამდვილად ნაწილობრივ მზიანი ამინდი იქნება. ამინდის პროგნოზი ნათია მუქერიამ გაგვაცნო. ხვალ 19 საათზე ტოკშოუში თქვენთან ერთად ოზურგეთის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოვალეობის შემსრულებელი კოტე შარაშენიძე 1 ოქტომბრის შემდეგ ქვეყანაში განხორციელებულ ცვლილებებზე ისაუბრებს. აქვე შეგიძლიათ დარეკოთ ტელეფონის ნომერზე 27 56 72 და მოწვეულ სტუმარს დაუსვათ თქვენთვის საინტერესო შეკითხვა. მე ამ ინფორმაციით ხვალამდე გემშვიდობებით, კარგად ზრუნდებით.